მე ვარ ლუკა ნასვაშვილი 8 წლის. სწავლობ ქართულ-ამერიკულ სკოლა პროგრესში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი, ჭადრაკი, ცეკვა და იუთუბერობა. იუთუბერობა რომ გადავწყვიტე, ვიყავი 7 წლის. იმიტომ გადავწყვიტე, რომ ბევრი ვიდეოები მქონდა გადაღებული, მინდოდა გამხდარიყავი პოპულარული იუთუბერი. დედა ჩემი მიიღებს ვიდეოებს და მე ვაქვეყნებ. ძირითადად ეს ვიდეოები არის ჩემ დაბადების დღეზე, მამა ჩემის დაბადების დღეზე, დედა ჩემის დაბადების დღეზე და საახალწლო ზეიმზე. მინდა ბევრი გამომწერი ყავდეს და ახლა მყავს 35. ჩემ გვარს ქვია თვისაბა ლუკა და ყველა ახალი გამომწერი მიხარია. სხვათა შორის გამომწერთა უმეტესობა ჩემი კლასელებია. ძალიან კარგი კლასელები მყავს და გამიმართლა სკოლაში. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია თიუღლონდი, იმიტომ რომ ის არის მეგობრული, კეთილი, მზრუნველი და ძალიან უყვარს ბავშვები. მე რომ მასწავლებელი ყოფილიყავი, ვიქნებოდი სპორტის მასწავლებელი. მე რომ ჩემი სკოლის დირექტორი ვიყო, შესვენებას გავზრდიდი და გაკვეთილს დავაპატარავებდი დროით. შესვენება იქნებოდა 45 წუთი და გაკვეთილი 15 წუთი. კიდევ დავამატებდი აუცილებლად 1 საათიან გართობის გაკვეთილს. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის ვინი-პუხის თავგადასავალი. მე რომ მწერალი ვიყო, დავწერდი წიგნს ბუნებაზე. ძალიან მიყვარს ბუნება და ცხოველები. სახლში მინდა მყავდეს საყვარელი პატარა ლეკვი და 2 კნუტი. გარეული ცხოველებიდან სახლში მინდა კიდევ მყავდეს ვეფხვი. ვეფხვთან ერთად ვივლიდი სკოლაში და ყველა საგანში მექნებოდა კარგი ნიშანი. მე ასევე მიყვარს ჭადრაკი და 2 წელია დავდივარ ჭადრაკის წრეზე. ჭადრაკის თამაში მე და ჩემ ძმა შეგვაყვარა და გვასწავლა დათომ ბაბუმ. ადრე გვიგებდა და ახლა სულ უგვებთ. ჩემს ოჯახში რომ ჩატარდეს ჭადრაკის ჩემპიონატი, პირველ ადგილზე გავიდოდი მე, მერე ჩემი ძმა, მესამე ადგილზე გავიდოდა დედიკო, მეოთხეზე ბიძია. მეხუთეზე გავიდოდა ბებო ჩემი, მეექვსეზე ჩემი დათო ბაბუ და მეშვიდეზე ჩემი მამა. მამა ჩემი ნიჭერია, მაგრამ უბრალოდ ჭადრაკს არ თამაშობს. მე მიყვარს თეთრები თამაში და ჩემი საყვარელი ფიგურა არის ლაზიერი. უკვე მქონდა 7 ტურნირი. ადრე მქონდა 7 ტურნირი და ახლა ვთამაშობ ახალ ტურნირში. ჩემთვის ყველაზე იღბლიანი იყო მეხუთე ტურნირი. მესამეზე უნდა გავსულიყავი, მაგრამ საჯებლა დამჩანგრეს და მეოთხეზე გავედი. მე მოვიგი მოწინააღმდეგეს ქონდა წაგებული და იმათ ჩაუთვალეს მოგება მაინც. იმიტომ რომ რაღაც ისეთი სვლა გააკეთა, სადაც ქიში ქონდა და მაინც აპატიეს და მერე წავაგე. ზოგჯერ ასეთი უსამართლობაც სუფევს დედამიწაზე. მე ასევე მიყვარს ცეკვა და დავდიოდი ცეკვის წრეზე. ჩემი საყვარელი ცეკვა არის აჭარული. ყვარელი რითია ესე და ესე. ჩემს ქორწილს ჩავიძმევ შარვალ კოსტუმს და აუცილებლად ვეცეკვებ. თუ ცოლს ცეკვა არ ეწოდინება, ვეცეკვები მის მეჯვარეს. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 26 წლის. მე ვიქნები ძალიან კარგი მამა და ძალიან კარგი მეუღლე. სახლში ცხოვრობ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს 2 და 1 ძმა. მე მყავს ტყუპისცალი, რომელსაც ქვია საბა. ის არის ძალიან ცელქი, კეთილი, მოუთმენელი და მოუსვენარი. მასაც ჩემსავით უნდა რომ გამოვიდეს ფეხბურთელი. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური, შრომელი, კეთილი და ჭკვიანი. დედიკო არის ჭკვიანი, ლამაზი და მეგობრული. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამა მთელს დედამიწაზე. ჩემი მთავარი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთის თამაში. 4 წელია ვთამაშობ პორტუში და უკვე ვარ პროფესიონალი ფეხბურთელი. ადრე ვთამაშობდი დაცვაში და ახლა ვარ ცენტრალური ნახევარმცველი. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისება არის ჯარიმი და ძლიერი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს მარცხენა ფეხი თამაში. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის რონალდო და კლუბი მადრიდის რეალი. ჩემი საფეხბურთო კარიერა ესე წარმომიდგენია. თამაში ჯერ დავიწყებ დინამო ბათუმში, მერე მილანში, მერე ბაიერნში და ბოლოს გადავალ რეალ მადრიდში. თუ ყველაფერი კარგად დაიწყო, მე გავხდები მადრიდის რეალის ლეგენდა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გახდებოდი რონალდოზე მაგარი ფეხბურთელი. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა: რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია ნამდვილი მანქანა. 18 წელს რომ გავხდები, ვიყიდი თეთრ ტესლას. დიდი ალბათობით ამ მანქანით მოვიყვან ცოლს. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას: ვისთან ერთად იცხოვრებდი უკაცრიელ კუნძულზე? მე მაგალითად უკაცრიელ კუნძულზე ვიცხოვრებდი ჩემ ძმასთან ერთად. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, კიდევ ჭადრაკის თამაში და ოჯახთან ერთად მოგზაურობა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.